ამ ეს ფონზე აქ საკმაოდ გრძელია 5 წუთიანი ცოტა ჩაუწევრო ხელი არ შემიშალოს ფონზე ირბენს ეს მუსიკა დასაკვირველია ყველა მიცი ფელიქს მენდელსონი მუსიკის ყველაზე არამოყვარულებაც კი იმიტომ რომ საქორწინო მარშია ბოლოს და ბოლოს მისი და ესეთი დიდი სახელია მუსიკაში ხო რომანტიკული მუსიკის გერმანულის ერთ-ერთი მწერალია ფელიქს მენდელსონი საკმაოდია ნაწარმოები რომელსაც ახლა ჩვენ უსმენთ ეს არის ნოქტურნის ომ მინორი ფარსები მე არ ვარ მუსიკის სპეციალისტი ამ დამაყადიეთ და ეკუთვნის ერთ ქალს რომელსაც ერქვა ფანი მენდელსონი. ფანი მენდელსონი იყო ფელიქს მენდელსონის და უფროსი და 3-4 წლით უფროსი იყო ის და დაძმამ ესენი იყვნენ ძალიან დიდარი ებრაული ოჯახის შვილები, ესეთი შეძლებული მამის შვილები და ასევე მუსიკალური ტრადიციების მქონე ოჯახის შვილები, მამიდები პიანისტები იყვნენ და ასე ყველა მუსიკის წრეში ტრიალებდნენ. ადრეული ბავშვობიდან ფანი და ფელიქსი მიაბარეს მუსიკაზე და ძალიან საინტერესო რაღაც მოხდა. ბავშვობიდან ორივე გამოირჩეოდა იმით რომ ვირტუოზულად უკრავდნენ და ძალიან მონაცემის, კარგი მონაცემის მქონე ბავშვები იყვნენ, ხო? და მუსიკის მასწავლებელი, მათი პედაგოგი, ერთი პედაგოგი ყავდათ. ამბობდა ხშირად, მამასე უნდა არსებობს წერილებია შემოჩენილი, ეს მათ მამას წერდა, რომ მინდა გითხრაო, რომ ფანი ბევრად უფრო ნიჭიერია და მე მასში ძალიან დიდ პოტენციალს ხედავ, იმიტომ რომ ის ძალიან ადრეული ბავშვობიდან ხსავდა მუსიკას, არამხოლოდ უკრავდა. წერდა რაღაცებს თავისთვის საბავშვო რაღაც პატარა პიესებს წერდა მუსიკალურს და მაშინ ამ მისი პედაგოგის ფრაზა არსებობს ესეთი შემოჩენილი წერილში ამბობდა მე ამ ხალში ამ გოგონაში ვხედავ მომავალ ბახს ის არის ძალიან ნიჭიერი და ჩვენ მას ყველანაირად ხელი უნდა შევუწყოთ რომ გახდეს დიდი მუსიკოსი თუმცა არსებობს ამ წერილზე მამის პასუხი და სადაც ის წერს რომ პროფესიათ მუსიკა იქცევა მხოლოდ ფელიქსისთვის ფანისთვის ეს მუსიკა იქნება მხოლოდ და მხოლოდ როგორც სამკაული, როგორც რაღაცა სამშვენისი, რომელიც მის ცხოვრებას გაალამაზებს. მამისნება ასეთი იყო და მოგეხსენებთ ეს არის 19 საუკუნე და არც ისე ადვილია, არც ისე ადვილი კიდე თითქმის შეუძლებელია ქალისთვის თუ ის რაღაცა უკიდურესად არ გადაუხოს გზიდან და ძალიან გაბედული არ არის და ყველაფერს უარს არიტყვის ამის წინააღმდეგ წავიდეს. სამწუხაროდ ასეც მოხდა, ფანი გათხოვდა გაყვა ცოლად ცნობილ მხატვარს და გახდა მისი ცოლი, გააჩინა ბავშვი, თუმცა მუსიკას ის ყოველთვის წერდა ცოტ-ცოტას, მაგრამ პროფესიული განვითარების საშუალება მას არ მიეცა. ძალიან საინტერესოა ის ფაქტი, რომ მისი როიძლი ძმა ფელიქს მენდელსონი, რომელმაც ამასობაში სახელი გაითქვა და ცნობილი კომპოზიტორი გახდა მთელს ევროპაში, რომელსაც ძალიან უყვარდა თავისი და ძალიან მეგობრული ახლო ურთიერთობები ჰქონდა მთელი ცხოვრების მანძილზე, ასეთი ძმაც კი, აი ციტატას წაგიკითხავთ, რას წერს ძმა თავისი დის შესახებ. რამდენადაც მე ისე ზეპირად თარგმნი, ამიტომ მაპატიეთ. რამდენადაც მე ვიცი, ფანის არც მიდრეკილება აქვს და არც სურვილი აქვს, რომ გახდეს კომპოზიტორი. ის მეტის მეტად ქალია საამისოდ, რომ ეს პროფესია აითვისოს, ის აწესრიგებს სახლის საქმეებს, ხელმძღვანელობს სახლის საქმეებს და საერთოდ არც ფიქრობს, რომ საზოგადოებაში გამოჩნდეს მუსიკალურ სამყაროს თავისი შემოქმედება გააცნოს. ამიტომ მისი ნაწარმოებების გამოქვეყნება უბრალოდ ხელ შეუშლიდა მას საოჯახო საქმეებში და საოჯახო საქმეების გაძღოლაში. ამას წერს ძმა, რომელსაც სიგიჟემდე უყარდა თავისი და და მთელი ცხოვრება ძალიან ახლო და თბილი ურთიერთობები ჰქონდათ. ანუ წარმოგიდგენთ რატომ მომყავს ეს ისტორიული მაგალითი და რატომ გუთმობ ამდენ დროს. ამას წერდა ადამიანი, რომელიც ძალიან კეთილი და კარგად იყო განწყობილი ქალის მიმართ, ამ კომპოზიტორის ქალის მიმართ. თქვენ წარმოგიდგენთ, როგორ იქნებოდა განწყობილი მის მიმართ, ყველა დანარჩენი მისთვისაც ის ასეთი ახლობელი არ ყოფილა. შესაბამისად მოხდა ისე, რომ ფანი მთელი ცხოვრება წერდა მუსიკას, ოღონდ ძალიან ცოტას, როცა ამის საშუალება საშუალებას მას მისცემდა ოჯახური ცხოვრებისგან გამოთავისუფლებული დრო და ძალიან საინტერესოა დიდი ხნის განმავლობაში თითქმის ცხოვრების ბოლომდე ის ახალგაზრდა გარდაიცვალა საკმაოდ 45-47 წლის სადღაც რაც იმ პერიოდში ძალიან ახალგაზრდა დარიფლებოდა მაგრამ საკმაოდ ახალგაზრდა ასაკი იყო მთელი ცხოვრება წერდა მუსიკას და თითქმის არ გამოუქვეყნებია გარდაცვალებამდე რამდენიმე წლით ადრე გამოაქვეყნა ფოთ მაგრამ ძმა მისი საყვარელი ძმა რომელიც უკვე ცნობილი კომპოზიტორი იყო ძმამ შესთავაზა, რომ მოდი რამდენიმე შენი სიმღერა, ასეთი კამერული ჟანრის და სალონური სიმღერა, შევიტანო ჩემს კრებულშიო და მართლაც ესე მოხდა. მენდელსონის ოპუსი ნომერი 8, მისი კრებული სიმღერების ხო.
მისი კრებული სიმღერების მოიცავს რამდენიმე ფანის დაწერილ სიმღერასაც. ანუ ესე გამოქვეყნდა და მოხდა ძალიან ცნობილი კურიოზი, როდესაც მენდელსონი ჩავიდა ინგლისში, როგორც უკვე საქვეყნოდ აღიარებული კომპოზიტორი და ინგლისის დედოფალ ვიქტორიას წარუდგინეს. ვიქტორიამ უთხრა თავის სასახლეში მიღებაზე, რომ მე თქვენი ერთი სიმღერა მიყვარს განსაკუთრებით, რომელსაც ჰქვია იტალია და აი გიჟდები ამ სიმღერაზე და რა კარგია რომ ეს სიმღერა დაწერეთ და მაშინ მენდელსონს შეერცხა და აღიარეს ფანის დაწერილია ეს სიმღერა და არა ჩემი. მოკლედ, ასეთი მაგალითები ხდებოდა და ამის მერე თქვა თუ ჩვენ დავსვამთ კითხვას რატომ არ არსებობდნენ დიდი კომპოზიტორი ქალები, მე მგონი ძალიან ლოგიკურად შეიძლება გავცეთ პასუხი, იმიტომ რომ ამის საშუალებას იმ ქალს, რომელიც მე მომიყვანეთ ერთი მაგალითი, როგორც გამორჩეული განსაკუთრებული გულდასაწყვეტი, რახან ეს გოგონა უკვე მუსიკალურ წრეში იყო და ასე ვთქვათ შესული იყო, მაგრამ ბოლომდე არ მისცეს მას განვითარების